3 სექტემბერს ამერიკის ეროვნულ-დემოკრატიული ინსტიტუტი გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისიის პირველ შუალედურ ანგარიშს წარადგენს. ანგარიში 3-დან 27 აგვისტომდე პერიოდს მოიცავს. გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისიის მიზანი საქართველოში 2012 წლის პირველი ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებისთვის ქვეყანაში არსებული საარჩევნო გარემოს ზუსტი და მიუკერძოებელი შეფასება. სანგარიშო პერიოდის განმავლობაში მათ შეხვედრები გამართეს ხელისუფლებასთან, პოლიტიკური პარტიების ლიდერებთან, საარჩევნო კანდიდატებთან, საარჩევნო ადმინისტრაციის, სამოქალაქო სექტორის, მედიისა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან. სადამკვირვებლო მისია სამი ანალიტიკოსისგან შედგება, რომლებიც საარჩევნო გარემოს და საარჩევნო ადმინისტრაციის მუშაობას აკვირდებიან. NDI-ის საერთაშორისო სადამკვირვებლო საქმიანობა საქართველოში შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტო აფინანსებს.